Salam მეგობრებო. ჩვენ ისევ თქვენთან ვართ ახალი ამოცანებით და მხიარული თავსატეხებით. დღეს რამდენიმე მოკლე, მაგრამ ძალიან სახალისო თავსატეხი მოგიმზადეთ. ვიდეოში ასევე იხილავთ რამდენიმე დეტექტიურ ამოცანას, რომელთა ამოხსნაც დარწმუნებული ვარ ადვილი არ იქნება. მოდით დრო არ დაუკარგოთ და გადავიდეთ მთავარზე. მაშასე. ამოცანა ნომერი 1. ვარ თეთრი, როცა დასრული ვარ. სუფთას მეძახიან, როცა შავი ვხდები. რა ვარ? რა თქმა უნდა, საკლასო დაფა. როცა ცარცი დავაჭრელებ და თეთრია, ითვლება რომ დასრულია, ხოლო როცა დაწერილს ვშლით, ხდება შავი და ითვლება სუფთად. დაალაიქეთ თუ მალევე მიხვდით პასუხს. ნომერი 2. ვარ ისეთივე პატარა, როგორც ჭიანჭველა. ვარ ასევე ისეთივე დიდი, როგორც სპილო. შემიძლია ვიცეკო მუსიკაზე, მიუხედავად იმისა, რომ არ მესმის. ბევრ სახელს მეძახიან, თუმცა მე ერთი სახელი მქვია. საერთოდ არ ვარ საშიში, თუმცა ზოგჯერ ადამიანებს ჩემი დანახვა აშინით. დამოუკიდებლად მოძრაობა არ შემიძლია, თუმცა ვერავინ ვერ გამექცევა. გამოიცანით რა ვარ. ეს არის ჩრდილი. ნებისმიერ საგანს თუ არსებას საკუთარი ჩრდილი აქვს, დიდსაც და პატარასაც. ჩრდილი ადამიანთან ერთად ცეკვავს კიდეც, თუმცა ის მუსიკას ვერ მოისმის. მას ეძახიან ყველაფრის ჩრდილს, ცხოველის, ადამიანის, მწერის და ასე შემდეგ, თუმცა მისი სახელი მხოლოდ ჩრდილია. ის აშიში ნამდვილად არა, თუმცა ზოგიერთ ადამიანს აშინებს კიდეც. დამოუკიდებლად ვერ მოძრაობს, რადგან ის მხოლოდ ჩრდილია. ადამიანებს კი ის მუდამ თან დაყვება და მას ვერ სადგავექცევით. ნომერი 3. მამაკაცი შევიდა ზოომაღაზიაში. მაღაზიის გამყიდველს გალიაში ყავდა თუთიყუში. გალიის კარზე ეკიდა ქაღალდი წარწერით: თუთიყუში გაიმეორებს ყველაფერს, რასაც გაიგონებს. მამაკაცმა სიხარულით იყიდა თუთიყუში და სახლში წაიყვანა. დაიწყო თუთიყუშთან საუბარი, მაგრამ ის ხმას არ იღებდა. რა არ გააკეთა, კაცმა იმღერა, ლექსები მოყვა, ეხვეწა თუთიყუშ, რომ როგორმე აელაპარაკებინა, მაგრამ თქვენს არ მომიკვდეთ, თუთიყუში თითქოს გაბრაზებულიაო, ხმასაც არ იღებდა. ერთი კვირის შემდეგ ამ კაცმა ეს თუთიყუში ისევ მაღაზიაში წაიყვანა და გაბრაზებულმა უთხრა გამყიდველს, რატომ მომატყუეო. გამყიდველმა კი უპასუხა, რომ ამ თუთიყუშთან დაკავშირებით არასოდეს მომიტყუებიაო. საბოლოოდ მან ეს მამაკაცი დაარწმუნა, რომ არ იტყუებოდა. აბა დაძაბეთ გონება და გამოიცანით რაში იყო სინამდვილეში საქმე. სინამდვილეში აღმოჩნდა, რომ თუთიყუში ყრუ იყო და ის ვერაფერს ვერ გაიგონებდა. გვახსოვს, რომ გალიაზე დაკიდებულ ქაღალზე ასე ეწერა: თუთიყუში გაიმეორებს ყველაფერს, რასაც გაიგონებს. ფრინველი თუ ყრუ იყო, ვერაფერს ვერ გაიგონებდა, შესაბამისად ვერც ვერაფერს გაიმეორებდა. აი ასე დაასაბუთა გამყიდველმა თავისი უდანაშაულობა. ძალიან სასაცილოა. ექვსი შვილის დედმამა ელოდებიან მეშვიდე შვილს. მათ პირველ შვილს დოროთი ჰქვია, მეორეს რეზო, მესამეს მიხეილი, მეოთხეს ფათი, მეხუთეს სოლომონი, მეექვსეს კი ლაშა. მათ წინასწარ იციან, რომ მეშვიდე შვილი ბიჭი უნდა იყოს, სახელიც წინასწარ აქვთ ჩერჩეული. თქვენი აზრით, რა სახელს დაარქმევენ ამ ოთხი სახელიდან ისინი ბავშვს და რატომ? დიმიტრის, ვახტანგს, სიმონს თუ ზურავს? თუ ყურადღებით მოისმინეთ ამოცანას, შვილების სახელები შესატყვისია მუსიკალური ბგერების დასახელებების: დო დოროთი, რე რეზო, მი მიხეილი, ფა ფატი, სოლ სოლომონი, ლა ლაშა. ბავშვების დედმამას იმდენად უყვარდათ მუსიკა, ბავშვების სახელებიც მუსიკალურ ბგერებს დაუკავშირეს. მეშვიდე ბავშვსაც, რომელიც ჯერ არ დაბადებულა, წინასწარ შეურჩიეს შესაბამისი სახელი: სიმონი. რთულია იმის წარმოდგენა, რას დაარქმევდნენ, თუ გოგონა იქნებოდა. ვინ იცის?
ნომერი 5. შემხედე სახეზე, მე ვიღაც ვარ. შემხედე ზურგიდან, მე არავინ არ ვარ. რა ვარ? და რა თქმა უნდა სარკე, როცა მას უყურებ, ჩვენ თავს ვხედავთ, ხოლო როცა უკნიდან, არავის. ნომერი 6. მინდორზე დაღუპული მამაკაცის სხეულია. მის ირგვლივ არაფერია, არც ხეები და არც ადამიანები. არის მხოლოდ გაუხსნელი შეკვრა, დავარქვათ ამანათი. როგორ დაიღუპა ის? მინიშნება, როცა ის მიუახლოვდა მინდორს, უკვე იცოდა, რომ დაიღუპებოდა. წამზომით ჩაირთო. ეს ადამიანი პარაშუტისტი იყო. მას მისმა პარაშუტმა უნტყუნა, რომელიც არ გაიშალა და დაცემის შედეგად დაიღუპა. ნომერი 7. ერთ-ერთ ქალაქში სავარაუდო დანაშაულის ადგილზე გამოიძახეს დეტექტივის საქმის გამოსაძიებლად. გარდაცვლილი იყო ახალგაზრდა ქალი. დეტექტივს დიდი ხანი არ დაჭირვებია იმის დასადგენად, რომ ეს მკვლელობა იყო. ქალის ხედართან ახლოს მან აღმოაჩინა ჩვეულებრივი მაკრატელი და მან ჩათვალა, რომ მკვლელობა სწორედ ამ მაკრატელით იყო ჩადენილი. ყველაზე უცნაური ამ საქმეში ის იყო, რომ დაღუპული სხეულზე არანაირი წვლილობა არ შეინიშნებოდა. ამასთან ერთად, სადაც დაღუპული იპოვეს, ამ ოთახში სრული წესრიგი იყო და ერთი წვეთის სისხლიც კი არ ჩანდა სადმე. მაშ როგორ მოკლეს ეს ქალი მაკრატლით დახმარებით? თუ დროში ვერ ჩაეტევით, არ იჩქაროთ, დააპაუზეთ ვიდეო, კარგად დაფიქრდით და იპოვეთ ამ საიდუმლოს გასაღები. სინამდვილეში ეს ქალბატონი შეერთებული იყო მართვითი სუნთქვის აპარატზე. მკვლელმა უბრალოდ მაკრატლით ის მილი გადაჭრა, რომლითაც ჟანგბადი მიეწოდებოდა ამ ქალს. სწორედ ეს გახდა მისი სიკვდილის მიზეზი. ნომერი 8. ერთხელ ერთ დეტექტივს ჩხუბი მოუხდა ცოლთან. სახლიდან გავიდა მობილურის და გასაღების გარეშე. როცა საღამოთი ის სახლში დაბრუნდა, ნახა თავისი კოლეგა მოკლული და შეშინებული ცოლი. მან გამოიძახა პოლიცია. ცოლმა პოლიციელს მოუყვა ასეთი ამბავი: მე ვიჯექი მისაღებში, როდესაც ვიღაცამ დარეკა კარზე. ვიფიქრე, რომ ეს იყო ჩემი ქმარი და კარი გაუხდა. აღმოჩნდა, რომ ის იყო კრიმინალი. მან მე ხელი მკრა და მე თავდასხმის მიზნით დანადავარდი. დეტექტივმა პოლიციელს თხოვა, რომ დაეპატიმრებინა მისი ცოლი, რადგან მას მისი მოკვლა ჰქონდა დაგეგმილი. როგორ მიხვდა ის ამას? დეტექტივის ცოლმა მისი ქმრის მოკვლა ნამდვილად დაგეგმა. ამის მისახვედრად ბევრი ფიქრი არ გასჭირებია ქმარს. მის ცოლს ხომ დანა თავიდანვე ხელში ეჭირა, როცა კარის გასაღებად მივიდა. გამოდის, რომ ის დანით ხელში ეროდებოდა, თუ როდის მოვიდოდა მისი ქმარი სახლში. ყველაფერი ნათელია. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო. იმედია მოგეწონათ წარმოდგენილი ამოცანები. მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ვისაც ჯერ არ გამოიწერიათ და დაწერეთ კომენტარებში, რამდენ ამოცანას გაეცით პასუხი. დაგიბრუნდებით მალე ახალი ვიდეოთი და ამოცანებით. ნახვამდის.